Нини Карселодиса და ლადო ჯანელიძის ახალი დუეტი სახელწოდებით ძალიან ბევრს მსმენელის შეფასებას ელის. Სიმღერის ავტორი ზურა მოსიავაა, არანჟირების გიორგი დათიაშვილი, ხოლო ახალი ნამუშევარი ფორტუნა რეკორდში ჩაიწერა. Მომღერლები ვიდეო რგოლის გადაღებასაც გეგმავენ და აღნიშნავენ, რომ მათი თანამშრომლობა კომფორტული და სასიამოვნო იყო. Ძალიან ბევრს რადიო არ დაიდარდოს ეთერში უკვე დაპრემიერდა და მუსიკალურ ეთერში საპატიო ადგილიც დაიკავა. Რა თქმა უნდა, კომფორტული იქნებოდა, იმიტომ რომ კომფორტული ამასთან მეგობრობა. Და შესაბამისად, ну, სიმღერის ჩაწერაც კომფორტული იქნებოდა, ხო? არ გაგჭირვებია საერთოდ. აი ესე შევედი და უკვე ეს გლუპს ჩავწერეთ. Ну, გეგმოთ კლიპს. საზაფხულოდ გვინდა, მაგრამ ლოკაციას არ ვამხელ. იმიტომ რომ აი ძალიან ესეთი კითხვის ნიშნის ქვეშ არის. Тусад გადავიდეთ და ნახოთ თუ გამოვიდა იქნება ძალიან მაგარი. Გარდა ახალი დუეტისა ნინი ქარსელაძე ჩვენთან საუბრისას მისი გეგმების შესახებ ყובה და აღნიშნავს რომ სამ ახალ სიმღერაზე მუშაობს. ახალ მუშაობს სამ ახალ სიმღერაზე. ეს არის რუსა მორჩილაძის ერთ სიურპრიზად დავტოვებ და მაიკო კაჭკაჭიშვილის სავარაუდოდ სამივეზე გადავიღებ კლიპს, ნახოთ როგორ მოვასწრებ და სადდება ახალი დუეტი ჩემი და ზურასი, რომელსაც გელაგნოლიძე აკეთებს და მალე ამასაც უკვე გავაპრემიერებ. ზაფხულის პერიოდი ორივე მომღერლისთვის დატვირთული იქნება. მათ გეგმებში კონცერტები და ახალი ვიდეო რგოლების გადაღებაა.